ადამიანის ცხოვრება ამ ქვეყნად წუთი ვითქრება. დიაგნოზი ამ სიტყვას ქართველმა კაცმა დაუსვა და წუთი სოფელი დაარქვა. Ტირემ კი, რომელიც ადამიანის ამ ქვეყნიდან გასვლის შემდეგ საფლავის ქვაზე მისი დაბადებისა და გარდაცვალების თარიღებს შორის იწერება, ადამიანის ამ ქვეყნიური ცხოვრება თავში მოაქცია. Და უკვე ეს ტირე გვიამბობს წუთი სოფელ გამოვლილი კაცის მთელ ცხოვრებაზე, მის სიხარულსა და წუხილზე, მისი ცხოვრების არსზე. არსებობენ ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრება დაუშრეტელ სითბოს აშუქებენ. ასეთ კაცზე რაც არ უნდა მოინდომო, ვერაფრით გაიხსენებ მისგან გამოვლენილ სიცივეს, უარყოფით ენერგიას. ასეთი გახლდათ ბატონი გია ჭირაქაძე. მის გარეშე გათენებული დღეები 40 გადასცილდა. ამით გამოწვეულ ტკივილსა და მონატრებაზე კი ახლა მის მეგობრებს მოუსმინოთ. აი გავიდა უკვე 40 დღე და საოცარი არის ეს მედინი ჟამი საერთოდ რა 41 დღის წინ და იმის იქით ჩვენთან იყო ასეთი სიცოცხლით სავსე ადამიანი უამრავი ნიჭიერებით მადლცხებული ადამიანი ენერგიული საყვარელი მომფერებელი და ახლა არის აი ასეთი სავალალო მდგომარეობა რომ ჩვენ გია ჭირაქაძე აღარ აქვს გია ჭირაქაძე მოახერხა ძალიან ადრე თელი საქართველოს ყურადღების მიქცევა და დათესა ეს სიყვარული და ამიტომაც ის დაიტირა თავისმა ხალხმა შემიძლია ასე ვთქვათ მას აქვს გახსნილი ორი ვარსკვლავი არის ხელოვნების ქურუმი ჩემო ბატონო და რა ვიცი აბა იყო კაცი შეუნაცვლებელი კაცი რაღაცნაირად უსაზღვრო სიკეთით და სიყვარულით ახსავსი ადამიანი მივსტირი მე ჩემ გიას და ვამაყობ იმით რომ მე ვარ მისი პატარა ძმა და მეგობარი და ვიდრე მე ვიქნები ამ წუთი სოფელში სულ მეყოლება გია ჩემს გულში. Ну 40 დღე გავიდა წავიდა ჩვენგან ძალიან ჩემი ახლობელი ძალიან მეგობარი მარტო ჩემი არა თელი თბილისი ისრო და მას ეს იყო აა სასწაული არაჩული პიროვნება ანუ ეს ზედმეტია ამაზე ლაპარაკი რომ რა დადებითი თვისები ქონდა ეს მართლა უარყოფის რომ ვერ მოუძებნით ისეთ პიროვნება დაუჯერებელია წარმოუდგენელია რა ჩემთვის პირადად რომ აი აღარ არის ის ჩემი მეგობარი იყო ძმა იყო ნათესავი იყო კოლეგა იყო საყნიორი იყო ყველაფერი და ბეზობელი ყველაფერი ძალიან მაკლია და ძალიან გამირს ქალაქს მართლა დააგდა სამ თვილი საყვარული პიროვნება დააგდა. Რა გითხრათ აბა? ძალიან ძიმია ეს ყველაფერი, თუმცა გაცილებით ადრე წასულმა ბიჭებმა ეთყობა გაგვიადვილა ეს. მივეჩვიეთ, ასე ვთქვათ. ცხოვრება ყველაფერს გააჩვევს. გია იყო მართლაც უნიკალური პიროვნება, მე არ მეგულება საქართველოში მეორე ადამიანი, რომ ამდენი ხნის მანძილზე ეტივტივა პოპულარობის ტალღაზე და ძალიან უყვარდა ყველას. და როდესაც ფიქრობდა თქვა კიდევაც მან რომ პრაქტიკულად დავამთავრეო ჩემი მოღვაწეობა, აი ამ დროს გამოჩნდა ეს ანსამბლი ქართული ხმები, ჩვენთან მუშაობდა ტელევიზიაში, ამ რედაქციაში და იყო უაღრესად ბედნიერი, ძალიან ხშირად ამბობდა რომ ჩემი ცხოვრების მიზანი იყო ზუსტად რომ ხალხური სიმღერა მემღერაო და აი ეს ერთად ვიყავით და ჩვენში დარჩეს და ეთყობა რა ვიცი ადამიანი უკტავი არ არის, მაგრამ გია უკტავი გვექონა, იმიტომ რომ ამდენი ხანია და მშვენივრად გამოიყურებოდა, არაფრით არ ეთყობოდა რომ ადამიანი იყო ხანდაზმული, ასე თქვა, იმიტომ რომ მუდამ ახალგაზრული სული ჰქონდა. ძალიან დაგვწყვიდა გული, მაგრამ თუ ჩავთვლით და ეს წმენა როდესაც ადამიანი შენი ახლობელი იმ ქვეყნად მიდის, გიძლიერდება რომ არსებობს იქაც ცხოვრება, შეუერთა იმ ჩვენ ბიჭებს იმ ქვეყნულ საქართველოში. გია ჭირაქაძე უდესე ხელოვანი ჩემი კლასელი იყო სკოლაში, ერთ კლასში ვსწავლობდი და ჯერ კიდევ მახსენდება გპ-სთან გამოიცა მისი ნიჭიერება, მაგრამ განსაკუთრებით ანსამბლ რევოში, რომელსაც კონსტანტინე პევზნერი ხელმძღვანელობდა, იყო არაჩვეულებრივი კონფერენცია. მიხედვით იმისა, რომ ქართული სკოლა ჩვენ კლასში იყო არაჩვეულებრივად მეტყველებდა რუსულ ენაზე და ნუ ცეკვავდა ჩავსწორს რაღაც წარმოუდგენლად.
Mehr Periode hier, ich habe es am Dialog. Nach dem Kartellamt, ich habe es am Dialog. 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 Ich habe es Ja, akheden gamom dinare ertat vgherodits. Chveni tsolebi megobrobden, chveni shvilebi megobroben. Da saotsari pironeva iqo, itsit, ai Gias konda ragatsa gansakutrebuli tvisheba tavis khasiatshi, ro qoveltvis ik iqo sadats chirdebodat. Tu vinme chirdeboda, Gia ik iqo ughalato katsi iqo. Arachulebri, Mr. Konda, Memgoni Ganumeurebel. It's with me Aram Goniro Amashi Shevste Gasaku Trebulit Embrikonda. Idealus Sheradova Zalian Amshenebda Alamazebda. Rather Amogaxen of the Sigi Chen Daukarget Megobari, Daukarget Kargi Hma, Kargi Momgeralida, Sakartulum, Dakarga Erti Sakardeni. Katz, Romosatz, Giacirakaze. Gide Didrodak, Childe Barok, Ide Giasnerikazi, Katzdes Sakartvelos. არსებობს ღვთისიყვარულსა და მოწყალებაზე აღმატებული ცოდვა. ასე დაგმოცხრა სააღდგომო ეპისტოლეში ჩვენმა უწმინდესმა და უნეტარესმა მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა მიტროპოლიტმა ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთისა დიდმა მეუფემ ილია მეორე. ღმერთი არჩევანს ყველას თავაზობს. ჭეშმარიტ გზას კი მხოლოდ ერთეულები ირჩევენ. ამ ერთეულთა რიცხვში დგას გია ჭირახაძე დღესაც. Როცა მისი ამ სოფლიური ცხოვრება იმ სოფლად გაგრძელდა. Ღმერთმა ნათელში ამყოფოს.